საშველად ხასიათზე კარგად. მოკლედ მეგობრებო, მივდივართ სამაშველოზე. ჩემმა მეგობრებმა მონადირეებმა, მონადირეთა ლეგიონია ასეთი, გეცოდინებათ უმრავლესობას. ჩარჩნენ ფშავში, შარახევია იქ ასეთი ხეობაა, სამონადირეო კომპლექსია, სადაც ჩვენ ხშირად დავდივართ ხოლმე და დღეს არის ამ მონადირეთა ლეგიონის, შარახევის, ასე ვთქვათ, დამფუძნებლის, თავი კაცის, მეპატრონის დაბადების დღე, ჩვენი ბაბუსი, კახა შაბაქიძის და ეხლა მონადირე კაცი სად აღნიშნავს დაბადების დღეს, ხო? რა თქმა უნდა, მაგრამ რა თქმა უნდა, ტყეში და იმ გემრიელ ფაცხაში, სადაც მერე ჩვენ ნადირობის მერე, ასე ვთქვათ, მეორე სერიას ვახორციელებთ ხოლმე და დილით შევიდნენ, მაგრამ ამ ხელაცვიმის შემდეგ ადიდდათ მდინარე და უკან გამოსვლის დროს ფაქტიურად გაიჭედნენ, ერთი მანქანა ჩავარდა, მდინარე კიდევ და კიდევ დიდდებოდა, იყო საფრთხე იმის, რომ წაეღო ეს მანქანა და ჩვენ ეხლა სასწრაფო წესით მივეშურებით გამოწკეპილები შავ კოსტუმით. რა ვქნათ, დრო არა გვაქვს რომ მივიდეთ სახლში გამოვიცვალოთ რაღაც და მოვახტეთ მანქანები და მივდივართ ჩვენი მეგობრების, ჩვენი ძმების დასახმარებლად. ნახოთ რას ვიზავთ, როგორ ვიზავთ. უირნა ქალაუ რომ გახდე შენ ჩემი მარტო კან უწახვალადო ის ხევსური მოგიტაც ქალაო მგლის მუხლა ჩემი ანორბის თოლება არ ხოდის ხევსური. მამია, რუჭკას მოკიდე, მამია, რო არ ჩამოვარდე. ოპა. ოპა, ეხა მდინარეზე გადავდივართ. არ ჩანს თლა. მოდი ამ ხელა მდინარეში. ოპა. ო ოპა, ოპა. ო. ია. ოპა, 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 ოპა. თქვენ ჯობია მალე წამოხვიდეთ. 62-ის ხართ 26? 26. იმიტომ რომ დღეს არა, მაგარია, გიხტება. შენზე პირმა გაწევდა შორ წასვლა ხშირად გაღრმა გულის. ვაიმე მე ვაიმე რა ხდება? გულიაც რა არის ეს? ვაიმე ჩემი ვაიმე გადავრჩით. კარი ბაგაჟნიკი გახსნა ჩემი. ბაგაჟნიკი გახსნა ბიჭო მანქანა ჩემი. ხო არ გადავრჩი. ოჯედეს მდინარეში წყალში შემოვიდა. შემოვიდა კი წყალში სული. ბიჭო ბიჭო გვაუცე. დროზე გაქაჩუს რა. მიეხმარეთ, ვიცი ხალხიც მიეხმარა. მიეხმარე დროზე ბიჭო. ლერი გაქაჩუს. ჰა? ხო ვეღარ გვქოქავთ, გაქაჩუს, გაქაჩუს. გაქაჩუს. შენ არ დააჯინო აკულატორი, ჩააქრე ჩუქები რა. თუ გავასუბუქო, თუ ვერ გადავალთ, ხო? მე გადავალ. დროზე, დროზე ბიჭო. დროზე, დროზე. მე ჩემი მეგონა პრობლემა და აქ ნახე ჩემი მანქანა იძირება. ხვალ კალმახი გვეყოლება მანქანაში. ალო. ისმის ჩემი ხო მაზი? ხო, კი, მესმის ეხა, კი. იქით რამდენი მანქანაა ჩარჩენილი მდინარის იქით? ხუთი მანქანაა იქით. რამდენია ჩამქვრალი, რაც თვითონ რო ვერ დადის? ორია ჩამქვრალი. დანარჩენი სამი ხოწია, მაგრამ აქ ლიასთან ისე ადიდდა წყალი, რომ ეს სამიც მანდ შეიძლება ვერც გადავიდეთ რა, შეიძლება კი არა ვერ გადავა ესე იგი. აი, მოვალ რა, რამდენ ხანს მიწევს ეხლა? ხო, მოდი და გადავწყვიტ, ხო, მოდი და ნახევარ საათში მანდ ვარ. აქ მდინარეზე არ გადმოხვიდე ეგრევე მაინც რა და რო და შუქებს დააპიპინე და მოვალ რა და გადავწყვიტოთ რა ვქნათ აბა. გადმოვალ რამეს ვიზამ კაცო. მე მგონი რთული ღამე იქნება რა. რაღაცა ბურომი რეკავდა. რაღაცა მდინარესთან ბრძოლები გველის, როგორც ვატყობ. სამაშველო მივიდა. აი, ამ ვერც სასწავლია, ხო? ბიჭო, ჩემები არიან ყველა. სამაშველო მივიდა უკან წამოვიდა. რომ აქო ჩვენო დიდი ბოდიშიო ვერაო. წაგვიღებსო. გასაგებია. საჩვენო ყოფილი ეს? სამი მანქანა კი ვართ, პეჟო არის თავის რამდენით და მამუკა და ჩვენ რა. ახლა რას ვიღებთ? შეიძლება ნინას დაგვეწიოს, მაგრამ რა ვიცი რა. შარგალი ვარისა ხო შატი ჯერ არის. რაშა დღეს არის ჩვენი ბაბუს დაბადების დღე, ხო, რომ ხო გაიცნობ რა და ხო. რეალურად რამდენი წლის გახდა არ მახსოვს, მაგრამ გულით და შემართებით 30 წლის გახდა. აჰა. ჩემ ხელა ყოფილა ეს წელი. ხო. ისე ორი შენ ხელა შეიძლება იყოს. ღმერთმა გაუმარჯოს. მოკლედ მოვედით გადასახვევთან და აგერ სამაშველოც აქვე გვიდგას. ბიჭებო, აქ ვდგევარ რა გადასახვევთან ზევით ინტერნეტი არ იჭერს და ვეღარ მომაგნებ და სამაშველო მიგალკით დგას, მე ზედ გზაზე ვდგავარ, გამინახავთ რა, აქ გელოდებით რომ მერე ერთად დავიძრათ რა. სამაშველომ გვითხრა რომ ძალიან სწრაფი მოდიოდეს მდინარე და არ წაიღოსო მაგის ეშინოდა და ნახოთ ავალთ და შევხედავთ. ჩვენი თვალით დანახული მაინც ცოტა სხვანაირია. აქედან ჩემო ლაშა, აი აქედან იწყება შარახევი. დაახლოებით 100-200 მეტრში უკვე კავშირგაბმულობა წყდება და სრულიად მთელი ხეობა მოწყვეტილია ზოგადად. აგერ ბიჭებიც წამოგვეწივნენ. ჩარჩენილია ხუთი მანქანა, 16 კაცი. ავიდეთ რა, ვნახოთ რა ხდება და შეძლების დაგვარად დავეხმაროთ. რაო შარახევია, ხო? შარახევი, კი. ოხერხევში ამ ყოფილი ვარ. შარახევი, სულ რაღაცნაირი ეგეთი ხევები რატომ? ოხერები და შარები? რაღაცა ლამაზი ადგილი, აქ დღისით უნდა მოვიდეთ. გადადის ბეჟო? ხო. მიდი ბეჟო, მიდი. მომეტანია ძიძებუნია.. სერჟო თავის სამაშველო ფორმაში, შარვალ კოსტუმი ადგილზეა. შარვალ კოსტუმი. ნუ ვისეირნებთ თუ გადმოვიყენავთ. ჯერ. მერე გვითხარი დავით. ორი სიტყვა გვითხარი. აი მოვედით უკვე სიზმრებში. მოვედით რა. რაც პირველი გადმოვიარეთ. ანუ იქით კიდია მდინარე და იმას ვერ გადმოდიან. ალბათ ხო, ესეც ხო. ხო, ის ორი. ეს მდინარეა პროსტო. ბეჟო, მერე ზევსი უკან მამუკა მოყვება. სამაშველო დარჩა, ვეღარ გამოვიდა. ცოტა საშიში არ იქნება ზამთარში, არ იცი? ახლა უფრო საშიშია, მდინარე რომ მოვარდეს. გზას გავიყვანით ხოლმე, აი იმ გზით დავდიოდით ხოლმე რა. ეს შედიხარ შუა მდინარეში და ადიდებული მდინარეთი გვიწევდა ხოლმე ასვლა ჩამოსვლა. ბევრი მანქანა ჩარჩენილი და ჩატოვებული. საკმაოდ დიდი მოდის მდინარე ეხლაც. კი და ძალიან ჩქარია. აი ესე გადავდიოდით ხოლმე, ანუ მდინარეს ვკვეთდით რამდენიმეჯერ, სანამ ეს გზა გაკეთდებოდა. ეს სულ თავიდან არის გაყვანილი ჩემთან ახლა. მაშინ პირველად რო გაკეთდა იმის მერე აი კიდევ. შარშან წაიღო ვაფშე, აქ არაფერი აღარ იყო. აა შარშან დიდი ამბები მოხდა. ხო, აქ ვაფშე წაიღო. აი ესე უნდა გადასულიყავი. შეხედე ხა, არ ვიცი ვიდეოში საერთოდ არ ჩანს ხო? და მერე აი ესე აქეთ იქით დადიოდი რა და აქეთ ძალიან მაგარი გაკეთდა ეს გზა, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში გვიწევს. ერთგან გვიწევს თუ ორგან იქ წინ? წინ გვიწევს წესით ორგან, მაგრამ თავიდან პირველი გზა რო გაკეთდა ზევიდან იყო, ხო ამის ზევიდან? აი ჩვეულებრივად რა ზემოთ გადიოდა და მერე წყალმა იმ დონეზე წაიღო რომ ნახეთ გაჭრა. რა ხელაზე გაჭრილია. მეტრაზე მეტია ძმა. აქეთ მეტრაზე. ჩაღრმავება მეტრაზე მეტია, მეტრაც არის და ხო ორი მეტრაა რა დაახლოებით. უკვე შევდივართ მეურნეობაში ლაშა ძმაო, აქედან იწყება ჩვენი ზონა. აჰა. ჩვენს გარეშე ჩიტი ვერ შეფრინდება. კამერები არის და ყველაფერი. ეს არის ჩვენი სამონადირეო ხეობა. არის? ავად იცით რა. აუ რა გამოხარდა ხო. ეს ვერ გადმოვიდნენ? ესენი ხო ვერ გადმოვიდნენ. მე გადასული ვიყავი ჯიელი და გადმოსული. მე ჩამოვიდე ხო? მოვადექით. შენ ჩამოვიდე. დიდი მანქანებია საკმაოდ, პროსტა ის არის ხო, ნახე როგორი მოქცევაა. დინებაა. ბაბუ გილოსო, ბაბუ! უბიოტკის ხო არ ჯობია ჩამქრალი მანქანა? იაშნა აბა რა. მოდი უბიოტკის გამოვიყვან ჩამქრალ მანქანას. რივოკით რო ვერ გავხაჩოთ. ა? რივოკით რო ვერ გავხაჩოთ. რივოკით ან რამეს დავაზიანებთ ან რაღაცა რივოკით. მაშინ რა ვქნათ, იცი? ამავე ნაპირზე ჩაუბართ. მე მოვტრიალდები აქ დავდგები. ხო. და აქედან რო დავიძრა რა, იმ სიგრძე თოკი ჩაუბართ და გადმოვიყვანოთ მანქანა. სადნი შეხვალ? გადრით აქ დავდგები, კაცო. ა და იქ გადასასვლელი არის? ისე, რომ მანქანა გამოვიყვანოთ, ვიბუქსავებთ, მაგრამ გადავალ რა. იმიტომ რომ აქ რო დავიწყო აი ის მანქანები რო გაგვაცალონ რა. მანქანები გაგვაცალონ. აქ რო დავიწყო ბუქსაობა, არ გამოვა. არა. ის უკანა მანქანა ვერ წავა უკან? ხო, მაგრამ შარა უნდა რა ხდება, რა ვითარებაა? გეგმა? გადავალთ ეხლა. ჯალამბარიც სახიფათოა გადმოყტანა მანქანის, იმიტომ რომ მიაქვს წყალს. დინებაა დიდი. ამიტომ უნდა დავიბუქსირო და სწრაფად გამოვიარო. ჩამქრალი მანქანა. ორი მანქანაა ჩამქრალი. გადავიდა ბეჟო მდინარეზე, მოაბრუნებს ეხლა, დაიბუქსირებს.. შევარდე? გურო გამეცალე. ნეტა მე შევდივარო და რა მომეცალე. დავაი მიდი შევარდი. ეს იმ სიგრძეა გვიან გეყოფა. ბეჟო იბავს ერთ-ერთ სამხმრალ მანქანას. სამხმრალი პაჯეროა თუ არ ვცდები. ჩაუქრათ რა და კარი მანქანა უნდა წამოიყვანოს მოკლედ. ჩვენ ვდგავართ აგერ თუ რაღაც დავჭირდით. მზადყოფნაში ვართ ყველა. ბეჟო ჩააწყავს ერთ ორ კითხვას და მას მოო ბეჭო. მე ხო? ჩარტყმის მერე. ფონზე ხო არ ჩაურთოთ მუსიკა, არაფერზე ვდარდობ. მე გეტყობა, ცოტა მოიხადა მარტო იმის არის. საროჩკით არის, ხო? ამოვიდა. ნადირ ხვლიკი ყარ, ნადირი რა. გადი, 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 გადი. გაიცალე, არ გაწყდებს ამ. აი, ო! ბეჟო! ოიცა მოხვეტა მთელი ქვები ნელა ქენი. როგორ გადმოხვედით? ნელა რო ჩაადგი და მიდიხარ რა. აქეთა ნაპირზე ვარ ბლია. აი წავედი, იგივე უნდა ვქნათ იმას რა. ისიც ჩამქრალი უნდა გადმოვიყვანოს. ხო. გადავუარე კაპოტს, ხო? ამოსვლისას წაიღო იქ ქვემოთ და იქ ღრმა იყო და იქ არ ამოვა. მივაყენოთ გვერდზე. აი ამას მოკიდე ხელი. ან მე მომკიდე ხელი. მოდი. დაიკი ეს ეს კარი დაიკი მყარია. ეს უკან მე დავაგდო. კი. აგერ დადევი. როგორ არის? დაჯექით ვინც დაეტავით. ბაბუ სად არის? ბაბუ ბოლოს გადმოვა, კაპიტანებიო ბოლოს. მოიცა, მოიცა, ხმალია. ბაბუ კაპიტანები ბოლოსო? სამაშველო ოპერაცია ჯომარდობა ბაბუს დაბადების დღე. აბა წავ. აი ბაბუ. აი. ბეჟო მოქრის მოყვება ცინციმა ძევსი. გამოდობ რა, მალე რა ქენი, მანქანა სად არის? აბა მანქანა. აბა მანქანა. მანქანა სად არის? არა, მანქანას ვერ გაგრძნობ. რატო? არ გამოცდება როგორ მომისმინო. აა, უნდა რომ დატოვო? ხო, და ორი დღე რომ დაიკლებსო არა, დავტოვე და აჩა, ამომიყვანე მაშველი ხო. ამომიყვანეს მაშველი დავტოვეთ მდინარის მეორე ნაპირზე და დავტოვეთ იქ აღარ მოყვავს, აი აქ არის. აშა! ამომიყვანეს რა ეშველება შენ გარეშე ახლა. დაგტოვეთ მანდ და დაიწყე, დაიწყე. მატულობ ყოველთვის. მადლობა. ბეჟო. ბეჟო. აბა დიდი მადლობა. მადლობა ბიჭებო. ბეჟო. მოხვდა მთავში. ამომიყვანე რჩება ლაშას გარეშე და წადი ამომიყვანე დარჩება მაშველის გარეშე და მიდი გადმოიყვანე. მივიდივარ. ერთი გემის კაპიტანი და ლაშა არის დარჩენილი. ერთი შვილი ჩვენზეა შენი არა. ერთი რატო მეორეც? არა, ერთი გამატარეთ რომ მე ესე გამოვიდე. დიდი მადლობა. არა, აი მაგარი ფულვად. ხონაში ჩაკიდებული ჩემზე. სამი კაცი დავრჩით ახლა აქეთ. მდინარის აქეთ და აგერ ბეჟო გადმოდის ჩვენს გადასაყვანად. არა, ეს ის არ არის. საკმაოდ სწრაფი დინება არის და საკმაოდ ღრმაც არის აქედან ახლა კარგად გამოჩნდება ყველაფერი. და გადაიღეს. გამოისეირნა. რახე, მაშველი მოვიდა, მაშველი გიო. ბაბუ გილოცავ იუბილეს ბაბუ. გაიყარე ძმაო, ავიდეთ ქოხში, კაი ცეცხლია, კაი ბუხარია, კაი მწვადეა, კაი ჩაშუშულია, ნანადირები, ყველაფერი არის ბაბუ. ვერ გავაჩერე ესე. სარელას მანქანა ჩავაყვანინო იქამდე და ავიდეთ. ხო ედა ძმო, რა პრობლემაა? გაიხარე. შენ ხარ ადამიანი ძმაო იმენა რა. მე მოხდე რა, ხოთქი დღეს კიდე ვიქეიფე მეთქი გამაგებინეს რა. წავიდეთ ზევით მოტრიალდეთ. მოდივართ. არა და ხო შენ ზევით მოტრიალდე რა. ახლა შენ რომ გადასვლა გამოსვლის გარეშე დარჩე არ გაისეირნე. ის მოადგა. არა, რა მინდა გვინდა რა. აი, რაღაც უკვე ათვალე, მოდიში. და წყალი შევახიდე შენ. ბეჟო გააჩერეს, ახლა წყალში ვერ არის. არა, ამოვიდა. ამოყვინთა. არა, გაჩერდა ამის გამო, ხო? ხო. ჩავაბით პაჯერო ამოვიყვანოთ, გასწორდება გზაზე, მერე დაიბავს ბეჟო და დაიბუქსირებს. არ დატოვა პაჯერო. თოქს მაინც რო გამოეცალონ, არა? ჯალამბარის პლუს სად არის რა? თიშა ხსნი ანუ იქ კნოპკა და რაღაც გარედან არა რა ქენა. ტექნოლოგია. ტექნოლოგია. მოდი ცოტა გავასწოროთ ეს. ზაფხული რო არ დაიგრეს რა 35. ის ვერ ჩავაბით, ბარემ პრინციპში ეგ ატარებს რა. ეხლა ეს მდინარეზე უნდა გადავიყვანოთ ხო იქ თუ რა უნდა ქნაო? არა, მდინარემდე უნდა დავტოვოთ ეგ მანქანა. აა, აქ ტოვებს? დანარჩენი ასე ვთქვათ, ჯიპები, სარაცხოვი ჯიპები იქ გადასასვლელში საყურადღებოა. პრადო მძიმეა, ჯიელი მძიმეა. პაჯეროს ტოვებთ. კიდე რა მანქანაა? გრან ჩეროკი. გრან ჩეროკი. წადი ბეჟო, წადი! არა, მეორე ადამიანი პატრონმა განაცხადა უარი რომ იყოსო დავტოვებთო და წყალი უნდა იკრიბოს, მე ანუ შეიშინდა რომ წყალი არ შემომივიდესო და დავტოვეთ იქით მეორე პაჯერო და ერთი წამოვიყვანეთ, რომელიც მათ გარისკა და შევარდა წყალში და ჩაქრა. ჩაქრა. იმედია მშვიდობა აქვს ძრავში. ჰიდროუდარი არ მიიღო. აი, რო გეუბნეოდი. აი ბაბუ. ჩვენი ბაბუ. გენაცვალეს მე მოგენაცვალეს. ჩვენი ლეგიონის სული გული, სულის ჩამდგმელი, დამაარსებელი, ხელმძღვანელი და ასე შემდეგ. ბაბუ, რამდენი წლის გახდი? 61 ოფიციალურად. 61-ის ოფიციალურად, მაგრამ მე რა ვთქვი, იცი? ბატონო. ბაბუ ეხა აღარ მახსოვს ზუსტად რამდენი წლის გახდა მეთქი, მაგრამ გულით და შემართებით 30-ის გახდა. ვერ ჩალიჩემოდი, არ წახვიდი დავრჩეთ მეთქი. წვადი გვაქვს, ჩაშუშული გვაქვს. დავართ კი ასე, ხო არ მოუმატე, ხო არ დავაკებე. არა, არა, არა. დავართ. იმენად რა. ეგრე არის ჩემამზე. არ დამიჯერეს. აჰა, გაჩერდეთ. ხვალე დილამდე გაჩერდეთ მეთქი, წავალთ ხვალე დილას მეთქი, არ ქნეს აჰა, აუ. არ ამოშავს, არ ამოშავს. მაგის მარე ეგ რო არ მომხდარიყო თქვენ ხო ვეღარ გნახავრით მერე. ვერ გნახავდი, ვერ მოგილოცავდი. 12-მდე ჩამოგისწავდი რა. საკო ძმაო, ჰა? მაშველი მოვიდა, მაშველი, იცი როგორ პერილი არ ხარ? მაშველები მოვიდნენ. ის პაჯერო ძალიან ახლოს მიმდევს და ის თოკი აქ ქვევით გამოდებულია. არ ჩაიხვიოს. რაღაცა მე გადავცემ ახლა. ჩამოვედით მშვიდობით ლაშა. მშვიდობით, კი. მშვენივრად მოვიარეთ. მოვიყვანეთ ჩამქრალი პაჯერო. ხვალ დაქოქავენ და წამოიყვანენ. აბა დავაი. ავადექით მდინარეს. ახლა მსუბუქი როა როგორც წაიღოთ. კეთო ხო არ დაიღალე კეთო? მე არა როგორ ვიყადრებათ? წავიდეთ კიდე ერთი ორი. არ ისმის. წავიდეთ კიდე ქვეყანა ხალხია საშველი. დილამდე, 24-7-ზე. გურო, ბატონი, გრანდი გადაკავს დაზღვევაზე? ბუქსირი? რა ვიცი, ეს გადაწყვიტა ბატონო, მაინც რომ მითხარი ეხლა როგორ ნეიტრალში ვაგდებ მოყვები რა. აქეთ ვინები ვწყდებით? მაინც ჩაუბით, ძალიან ჩქარი მდინარეა და გრანდი რო არ წაიღოს, ჩაუბი და ნეიტრალით გადავა გრანდი. კარგია. მე რა შვები მოდიხარ? მოვდივართ და სამაშველოს მოვყვები უკან რო არსად ჩავარდეს თქო. კაი, მე მიხედე ბიჭებს რამე არ პრობლემა არ მოუგრინდეს. შეიძლება არ შეიძლება ჩამოვედით. ტრასაზე ვართ. მეგობრები. აქ არიან. აბა ბეჟო, გეწყვნება. გეწყვნება ბეჟოს. ჩვენ სამაშველო ჯგუფში. არაფერზე ვდარგო, არაფერი მეჭირს. ასეთია ეს ცხოვრება, არ შენდება. ამ სიმღერის დამწერა მან ახლა. არაფერზე ვდარგო, არაფერი მეჭირს. ასეთია ეს ცხოვრება, არ შენდება. რაც იცინათ არა კეთო იპოვე რამე სამაშველო? არ არის? არაფერი საინტერესო. საერთოდ არაფერი არ არის. არც ტრეილერი, არც ძილი, არაფერი. არ გეყო ხო გურო, არ გეყო. არა, თან მამუკაც ლომკაშია. მამუკაც ისე ეგ ზამთარში როგორი კარგი ტრეკია, ხო იცი ეგ შენ? კი, კაცო. მან ჩვენს გარდა სხვა ვერავინ არ შევა. თოვლში. იქ ზევით ალპურში ადიხარ. იქ ძალიან მაგარია. ხო და წავიდეთ. კი ბატონო. ჩამოვედით. თოვლის სეზონზე კაი იქნება. ეგ დიდი ღმის უკანა შესასვლელთან ვართ. დიდი ალბათობით დავიშლებით. ქეთომ ვერ იპოვა ვერ სხვა ვნახე ვერ სამაშველოები. ვეძებე, მაგრამ დავიშლებით ყავას დავლეთ, ვილაპარაკებთ, ვიჭორავებთ. რომელი საათია? ორი? 3:15. შენ დაფიქსირე. კნიაზი რას იძახის ხო? ხვალ მილის თემოადგინეს რომ არ შევხვდები მოყვები. არა, ხვალ მილის ხვდებიო, მილის ხვდებიო. ხვალ მილის ხვდებიო. მუსიკით რომ მომიცეს მაინც უნდა გავიდე. ეს ნახე, მოდი. აი ბაბუ, აქ აყენია, აი ბიჭო, ერთი ესეთი წავიყვანო და დავაყენოთ იქ. აი ეს აი. 24-7 საპატივცემულოდ რო ნომერი შევცვალე დღეს. ბიჭო, ხო და მეთქი კიდე რამე იყიდა მანქანა და მესამე ნომერი აიღო თქო და მშვენიერი, მშვენიერი. 24-7-ზე გილოცავ, გილოცავ. ესეა ძმაო. რას იძახი? მეც 24-7-ზე არა მაქვს, მაგრამ 4 და 7-იანები არის. 4 და 7-იანი არის. შენ როგორ ახარ? ცხრიანებს ეხარ, ხო? მე ძველებო. კაი, გენაცვალე. აბა დროებით. ეს არის ყვარელში ქიძმარაულის ზონის. აი ჭიქები მაქვს. ეს არის ჩემი. მიცადა რომ სან დილას მოკვდება ბაბა. ან საღამო შუა დღისას არის. გადამრჩენელები თქვენ გენაცვალეთ. გენაცვალეთ. რა გინდა სუხოიდან ამოსულები ხართ რა გინდა? ტრადიციულ. კარგია. ანუ ზომიერებას გავუმორძებთ რა, რასაც ჩვენი სახით და ჩვენი სახით რაღაცა ის ქვია, რასაც ქართველობას ვეძახით ერთმანეთს. მე რომ მკითხო, ამაზე მაგარი თუ რამე გაგვაჩნია, ერთი არის გვარიშვილო, მეტი არაფერი. აქ არის განახე. იხარე და იდღეგრძელე. გაიხარე, ბაბუ! გენაცვალე, აბსოლუტური ჭეშმარიტება, აბსოლუტური რა. გენაცვალე, გენაცვალე. აბა! მე ბეჟოსგან არ მიგვიზო. აუ ერთი აქეთ წამოიდე, ერთი. განაფეხსაც მეკები, ტუფლებით და სალოჭკით რო იყო. ეგრე დადეს სამაშველოებში დადეს. უცებ სადაც არის ძირითადად ფორმა მაგის საფრაზია, ეს არის უცებ ვინმეს რო გადავეხურე, მადლობა მეთქი და სალოჭკე და უნდა მეთქი სალოჭკე სუფრიდან წამოვიდე. ტროტუარ და ბასლაინებს მეუღლესთან ერთად იყო იქიდან წამოვიდე. სუპერ გმირებს ხო აქვს თავისი ფორმა. მეუღლეს გეხვეწები რა, გეხვეწები, ესე ვუთხარ ფეხზე ადექო და დიდი მოწიწებით ხო მეუღლეს ჩემგან აი დიდი მოწიწებით დიდი მოკითხვა. ძმური სიყვარული გადაეცი რა, ვერასწორი მაგონეს. ქეთო, გადმოგცემთ დიდ სიყვარულს ქეთო. მაშინ ხევისბერი ძმაო. არა ხევისბერი. სულ ესე მაშაკე რა რა ამის გამო ბაბუ? არა, არა, ის არ გიკიდე. მაშინ ის კვერთხის გინდა ბაბუ. აი ესენი გამომიცემენ. შინდისფერია ოპელი. შინდისფერია ოპელი. სერგო ხო არ აგებ? ერთი მოვიგეთ, ეხა მეორეს ვიგებთ. კაი, მოვალთ ეხა და გაგიფუჭებთ ხასიათს, არ არის. გაგიმართ. გაიცათ მზეში, დარში და ცენტრალურ ქუჩაზე გადაგახადოს დაბადების დღე. რა, მეტი ცენტრალურზე ატენზე ცხოვრობს და მეტი ცენტრალური რა გინდა, მაგრამ იხდის იქ? არის. სად გინდო? ჩემთვის უთხრა, სად გინდა? კიო, იმ გუნდში დაგაწყებინებო რა, დაინახე. ვაფშე დაალება, ხო? არა, ხო, აი, უნდა ეხლა უნდა. მაგრამ არა, ჩემი გაგაცების წინ არ გავგებია. და ჩემი ძმისშვილი შვილი. ო სანამ ვერ მოვა მანამდე. ურო. ბიჭებო, აი ამ სიმღერას ლეგიონი გვიძღვნის ჩვენ ოფროუდერებს. რო იცოდეთ. მადლობა ლეგიონს. მადლობა ლეგიონს. არ მენაცა სულ არ ვიცი ცდილითა მაშველი არ მიგვიჩნდება აბად გარდა. არციდან არც ვიცი მაშველი არ სად მიჩნდება. პოსეიდონი ზევსი და არესი ერთად მოვიდნენ. აბა ბიჭო, აბა. ჯერ პოსეიდონმა ამოგვაქრილა. ეს არის იმენა პოსეიდონი. რა წერია, ზევსია წერია. ეს იმენა პოსეიდონია დედასხვიცაო, ეგეთი წყლიდან მარტო პოსეიდონს შეეძლო ამოვეყვანეთ ისე. წველები, წარმოიდგინე წყალგაუტარმა კუტკამ გაატარა კუტკის ქვეშ ჟაკეტმა, მაიკამ, სველი ვდგავარ გალუმპული. მანქანა სველია სადაც ვზივარ, შიგნით მთელი სალონი სველია. არ გეტყვი გამოვასწორე მე რომ მექუნე რომ მე ვიყავი ვახ ბიჭო თქვენ თუ ნორმალურები იყო. მე ხო არ შენ რომ იცახო, შენ რომ გიჟები ვარ და კითხვა არ არის. აგები გიჟზე გიჟი არ დაილევა ხო იცი? ვაიმე გიჟების გიჟები ხარ დედასხვიცაო რა. მე მინდა რომ ამ ბიჭების სადეზოლო შესვამ ამ ბიჭებთან ალავერდის თხრით. ეს არის ჩემი სისხლი და ხორცი, ეს არის ჩემი კაცობა, ეს არის ჩემი თუ რა გამოჩნდა ცხოვრებაში. აი მსგავსი. მირაჟია? რას აკეთებ? შენ რა დალიე? დოქი. თოკი. გადარჩენილი ვარ და ორი დოქი რო იყო მარტო. მარტო ორი დოქი რო იყო. გადავაკეთე. რომ დოქი მეტი არ. მეტი არ არის.